Sagam și dobiște că mălul frum grupură. Te să așa că acest mantrit să gândesc mai real do bazarul moșit scorub dar omul să scșira dar goțiune men. Moclere mărkit David scut. Trei საქართველოს პარლამენტმა პირველი მოსმენით განიხილა საგადასახადო კოდექსის ცვლილებების პროექტი, რომლის თანახმად მომავალი წლიდან საშემოსავლო გადასახადის სტრუქტურა იცვლება. Ახალი ინიციატივით ნებისმიერ მოქალაქეს შესაძლებლობა ექნება გადასახდელი 20%-დან 2 ეგრეთ წოდებული ინდივიდუალური დაგროვების ანგარიზზე მიმართოს. შესაბამისად, ბიუჯეტში მხოლოდ 18% მოხდება. საქართველოს პარლამენტში ცვლილებებს საშემოსავლო გადასახადის შემცირებას უწოდებენ, თუმცა სინამდვილეში კანონპროექტის მიღების შემდეგ არსებული სიტუაცია რეალურად არ შეიცვლება. Pirihit, ახალი ინიციატივა შესაძლოა ახალი პრობლემების მიზეზი გახდეს. Პირველი უშუალოდ გადასახადის გადამხდელისთვის არაფერი იცვლება. Თითოეული ჩვენთაგანი ისევ იმ 20%-ს გადაიხდის, რომელსაც კანონის მიღებამდე იხდიდა. Ნებაყოფლობითი დაგროვებითი ანგარიში სინამდვილეში მითია. Გადაწყვეტილების ნამდვილი ნებაყოფლობითობის შემთხვევაში მოქალაქეს უფლება ექნებოდა საკუთარი სურვილით განეკარგა ვითონს და დაკლებული 2%. დაებანდებინა თანხა მთავრობის შემოთავაზებულ ფონდში, გაიხსნა საბანკო ანაბარი, ან სულაც ჩურჩხელაში დაეხარჯა. Გადასახადის გადამხდელის ნებისმიერი გადაწყვეტილება ბევრად უფრო სასარგებლო იქნებოდა ეკონომიკისთვის, ვიდრე მთავრობის მიერ ნაკარნახების სცენარი. Ახალი ინიციატივა მხოლოდ იმას ნიშნავს, რომ მთავრობას რატომღაც გონია, რომ ან უკეთიცის, როგორ უნდა განკარგოს ჩვენი ფული. Უფრო მეტიც, სულაც არ არის გამორიცხული, რომ თქვენს მიერ გადახდილი თანხა ჩინოვნიკებმა ისეთ პროექტებში განათავსონ, რომლებსაც პირადად თქვენ სულაც ეწინააღმდეგებით, მაგალითად ლაზიკას ან რაიმე მსგავსის მშენებლობაში. Მეორე, საქართველოს ამ ეტაპზე არ არსებობს კონკრეტული სტრუქტურები, რომლებმაც ახალი კანონპროექტით გათვალისწინებული ფონდების მართვის გამოცდილება აქვთ, რაც იმას ნიშნავს, რომ ისინი მხოლოდ ახლა უნდა შეიქმნას. Როგორც ჩანს, შემდგომში ეს ახლა შექმნილი ორგანიზაციები თანხების განკარგვის უფლებებისთვის ერთმანეთს სხვადასხვა ტიპის ტენდერებში შეეჯიბრებიან. Თუნდაც ერთი წამით დავიჯეროთ, რომ საქართველოში კორუფცია მართლაც არ არსებობს და ყველაფერი კანონის სრული დაცვით ჩატარდება. Ბოლონდროიდელმა მოვლენებმა, მაგალითად ბარათაშვილის ქუჩის გამწვანებისთვის 1000 ლარად შეძენილმა კიპარისებმა, ნათლად დაჩვენა, რომ ჩინოვნიკებს, როგორც წესი, წარმოდგენა არ აქვთ საბაზრო კონიუნქტურაზე. არ სჭირდებათ, ისინი ძირითადად ჩვენ ფულს ხარჯავენ. Არანაკლებ პრობლემები შეიძლება აღმოჩნდეს დათქმა, რომ მოქალაქეები ნებაყოფლობით ფონდებში განთავსებულ თანხებს და მათზე დარიცხულ სარგებლებს უკან 15 წლის შემდეგ მიიღებენ. Ეს ერთხელ უკვე გავიარეთ. Უფროსი თაობის ადამიანები დღემდე რუდუნებით ინახავენ ფარატინა ქაღალდებს, რომლებიც საბჭოთა შემნახველ სალაროში მათ დანაზოგს ადასტურებს. Და ბოლოს, შესაძლოა ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტორი, საქმე მთავრობის არათანმიმდევრულობას ეხება. Ახალი კანონპროექტი პირდაპირ მიუთითებს, რომ ხელისუფლება არაპირებს შეასრულოს საკუთარი დაპირება 2013 წლისთვის საშემოსავლო გადასახადის 15%-ამდე შემცირებაზე, რაც ინვესტორებისათვის საქართველოში არაპროგნოზირებადი საგადასახადო სისტემის შესახებ სიგნალს წარმოადგენს. Თავის მხრივ, არაპროგნოზირებადი გარემო უარყოფითად მოქმედებს ინვესტიციების რაოდენობაზე და შესაბამისად ეკონომიკის განვითარებაზე. Amitom ყველა მხრივ უკეთესი იქნება, თუკი საქართველოს პარლამენტი საგადასახადო მანიპულაციებს შეეშვება. Გადასახადებს რეალურად შეამცირებს და თითოეულ მოქალაქეს საშუალებას მისცემს თვითონ განკარგოს საკუთარი ფული. Ბოლოს და ბოლოს დილემა, სარფიანი კაპიტალდაბანდება თუ მეგობრებთან გატარებული სასიამოვნო საღანო, ინდივიდუალური არჩევნის საკითხია. არჩევანის თავისუფლება კი ყველაზე მთავარი ღირებულება, რაც სახელმწიფომ თავის მოქალაქეს უნდა შეუქმნას. Ეს იყო რემარკა მატრიცის შემდეგ რუბრიკაში რესპუბლიკური პარტიის ლიდერი და კოალიცია ქართული ოცნების წევრი დავით უსუფაშვილი. Sau și dobi să patron David, din mal după mobiza ne bistuiți, mes mi sunt zalien dacă au bule hart. Tu să dreți pirul iunisia, da, minde că se not cu unii coaliții izda pire baro, dreți nu bili gahte boda, majoritarii deputate bizuine. Tu și ghizliat, dacă ți e ce am avut valo, tu ari sucă, ai mișe ta pe asta dacă o șire. Ogi să nu vid, din mal după mobiza ne bistuiți, pirul altul meu zleva să șuel, văd că unii ahali arhis, meșe obit, mi-e să almo cartul telema urobels, a croșie mohedi, a scarcul nostalgia da me upla, scrațlisin. Akedan, ძალიან კარგი ტელევიზია მაუწყებლობდა და გისურვებთ ყველას, მთელს კოლექტივს, რომ მადლობა. Ეს ასევე გაგრძელდეს, ახლა უკვე უფრო ხანგრძლივი ვადით. Მაჟორიტარებზე ვისაუბრებ. დღეს მართლაც 1 ივნისია. Ჩვენი ძალიან სერიოზული ღონისძიება და რამოდენიმე დღე გავიდა 27 მაისს იყო ჩვენი სტარტი, ასე ვთქვათ, საარჩევნო კამპანიის. Და დიახ, ჩვენ თქვით, რომ 1 ივნისიდან დავიწყებდით მაჟორიტარი კანდიდატების დასახელებას. Ჩვენ ნამდვილად დავიწყებთ 1 ივნისიდან, მაგრამ ჩვენ მაგრამ ახლა არა? მაგრამ ახლა არა. მაგრამ 1 ივნისიდან ნამდვილად დავიწყებთ, ანუ ჩათვალეთ, რომ ვიწყებთ ამ პროცესს. ეს 1 ივნისიდან, ანუ 9 ივლისის 1 ივნისის შემდეგ არის. არა, ჩვენს გეგმებში გარკვეული კორექტივები შეიტანა რამოდენიმე გარემოებამ, კერძოდ ქუთაისში დაგეგმილი ღონისძიების თაობაზე განვითარებულმა მოვლენებმა, იმიტომ რომ ის რომ ბატონმა ბიძინა ივანიშვილმა ამის თაობაზე 27 მაისს განაცხადა, რომ შემდეგი შეხვედრა ჩვენ გვექნებოდა 7 ივნისს ქუთაისში.
მეორე დღესვე შევიდა სათანადო გაფრთხილება ქუთაისის მერიაში და ორი დღის მერე ჩვენ გვითხრეს რომ ჩვენი განაცხადის შეტანის შემდეგ მეორე დღეს ადგილობრივი თვითმართველობის წარმომადგენლებმა განიზრახეს მთელი ივნისის განმავლობაში 1 ივნისიდან 1 ივლისამდე ჩაატარონ კონცერტები მოედანზე თეატრის სახლში. ბატონო, ქუთაისს დაუბრუნდები, მაგრამ თქვენ თუ აპირებთ მაჟორიტარ დეპუტატად იყავით კი, აი კონკრეტულად თქვენ კარგი სიას არა, არაფერს. ყველაფერს თავის დროზე გავიგებთ, საარჩევნო კამპანიას თავისი გარკვეული წესი და რიგი აქვს, მათ შორის ტაქტიკაც. ამიტომ მინდა გითხრათ, რომ მაჟორიტარ კანდიდატებთან დაკავშირებით და ზოგადად პოლიტიკური კოალიცია ქართული ოცნების პოლიტიკურ გუნდთან დაკავშირებით პრაქტიკულად ყველა მიმართულებით ძირითადი საკითხები მოგვარებულია, მაგრამ ჩვენ კანდიდატებს მოგვარებულია ნომრების საკითხი, როგორც წესი ეს არის ხოლმე განსაკუთრებული დაძაბულობის მიზეზი, ესე ამბობენ ყოველ შემთხვევაში. იცით, მე დარწმუნებული ვარ, რომ ამ კოალიციის გამარჯვება საპარლამენტო არჩევნებზე ისეთივე ხალისიანი და ხალასი განწყობით იქნება მიღწეული ყველა საკითხში, როგორც ეს იყო 27 მაისს. 27 მაისს რა განწყობითაც იყო ეს ხალხი, აი ამ განწყობითაა კოალიციის ყველა წევრი, ყველა სუბიექტი, ყველა ლიდერი, ყველა პარტია. ამიტომ ეს იქნება ყველასთვის სულერთია პირველ ნომრად ეწერება თუ ას პირველ ნომრად. სულერთი როგორა, სულერთი რომ იყოს, მაშინ საერთოდ არ უნდა იყოს კაცი პოლიტიკაში და საერთოდ არ უნდა იყოს ამ საქმეში. მაგრამ ყველას აქვს დიდი პასუხისგებლობის განცდა, ამიტომ რა მინდა მე რა უნდა სხვას, ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემებია. მაგრამ ყველაზე უფრო მნიშვნელოვანია რა ჭირდება ამ საქმეს გამარჯვებისთვის. ამიტომ ყველა ეს საკითხი დარეგულირდება, დარეგულირებულია, ყველაფერს თავის დრო აქვს, ის წარდგენასაც, კანდიდატების დასახელებასაც. ქუთაისთან დაკავშირებით მე ზუსტად ვერ გავიგე პრობლემა რაშია. თქვენ გსურთ ჩაატაროთ შეკრება სად? ქუთაისის გეოგრაფიას ძალიან კარგად არ ვიცნობ, მაგრამ მაინც დაახლოებით რომ ამიხსნათ. აი სად თქვენ და რას გთავაზობთ ხელისუფლებას? ჩვენ გვინდა ჩვენ მიმართეთ ადგილობრივ ხელისუფლებას თეატრის წინ მოედანზე. ასე თქვა ის. როგორც გავიგე ხელისუფლება გთავაზობთ დავით აღმაშენებლის ძეგლთან. დავით აღმაშენებლის ძეგლი იდგა თეატრის წინ, როგორც მოსულს. გადაიტანეს ქუთაისში დავით აღმაშენებლის ძეგლი. ესე იგი იქ თავის დროზე ავაცახსენებელი ძეგლი იდგა ლენინის, სადაც ახლა აღმაშენებელი ძეგლი დგას. ეს ქუთაისი იცის, ესა რკინიგზის სადგურის მიმდებარე ტერიტორია, ეწოდება აღმაშენებლის ხეივანი, კიბეები, 100 კიბეა ქვემოდან და ზემოთ გასასვლელამდე. ახლა ადგილს რა თქმა უნდა აქვს მნიშვნელობა, იმიტომ რომ ჩვენ იგივე ესეთი პრინციპული თავი ხო ხალხის რაოდენობაა და არა ადგილი, სადაც ისინი ხო ყველაფერი თავია, იმიტომ რომ ეს არის ერთი კომპლექსი და ერთი ღონისძიება. ახლა ჩვენ 27 მაისს იგივე რაოდენობის ხალხი აეროპორტთან რომ შევკრებილიყავით, ახლა იმას მე მგონი რაღაც ცოტა სხვა დათვისთვა და სხვა შექმნებოდა ხედიც და ხედვაც და ყველაფერი. ამიტომ რა თქმა უნდა ესა პოლიტიკური თავყრილობა, პოლიტიკური შეკრება და პოლიტიკური შეკრებას ყველაფერი მნიშვნელოვანია. ადგილიც, დროც, გამომსვლელებიც, რაოდენობაც, ლოზუნგებიც და ყველაფერი, ორგანიზებაც და ასე შემდეგ. მაგრამ აქ ძალიან მნიშვნელოვანია ერთი რამ. ხელისუფლებამ ქუთაისში ამ სკოლების, ბაგაბაღების, კონცერტების დაგეგმით აი უზარმაზარ მოედანზე და შეგახსენებთ, რომ ყოველ დღე თითო სკოლა და თითო ბაგაბაღი წარმოადგენს თავის წარმოდგენას. მე აქვე მინდა მიმართო ამ სკოლის მოსწავლეებს, ბაგაბაღის აღსაზრდელებს, მათ მშობლებს, რომ მათ თავი არ იგრძნონ რაიმე ფორმით, ასე ვთქვათ, უხერხულად. ეს რა წადია მათი ბრალი არ არის და ჩვენ მივესალმებით მათ და ყველა სკოლის მოსწავლეს, ყველა ბაგაბაღის აღსაზრდელს უსურვებთ წარმატებულ გამოსვლას აი ამ დიდ მოედანზე და აი ამ საკონცერტო საღამოებზე და უსურვებთ ძალიან სასიამოვნოდ გაატარონ დრო. ხელისუფლების მხრიდან ეს იყო დემონსტრირება უკიდურესი შფოთის და შიშის. ეს შიში და შფოთი დაიწყო ბიძინევანიშვილის გამოჩენის პირველ დღიდანვე და ახლა უკვე აქამდე მივიდნენ, რომ სკოლის ბავშვებს და ბაღის აღსაზრდელებს რაღაცნაირად გვაპირისპირებენ, მაგრამ ცხადია ჩვენ არ შევალთ ამ დაპირისპირებაში. თქვენ ისე დარწმუნებული ხართ საპარლამენტო არჩევნებში გამარჯვებაში, რომ იქნება ახალ პარლამენტთან ჩაგეტარებინათ ქუთაისში, რომ არემარეს რომ მიჩვეულით? არ შეიძლება ესეთი ვარიანტი ზახება? იმ არემარესთან დაკავშირებით ჩვენ გვექნება გეგმები მას შემდეგ, რაც მოვალთ პარლამენტში. ანტორ კუთაის ჭირდება ძალიან სერიოზული თვითმართველობა, ძალიან სერიოზული განვითარება, ინვესტიციების სამუშაო ადგილები და ქვეყანას ჭირდება პარლამენტი, რომელიც თავის ფუნქციას ასრულებს. ახლა სააკაშვილს თუ დავაცადეთ, ცოტა ხანში ალბათ ქუთაისი გამოაცხადა საპარლამენტო დედაქალაქად, შესაძლოა მყინვარწვერი გამოაცხადოს პრეზიდენტის რეზიდენციად. ანაზია, მაგრამ უშბის განათებას აპირებდა როგორც. და რატო მყინვარწვერზე არა, იქაც შეიძლება.
Ase rom troze es qualaferi da samtavrebeli, rata kveqana dakavdes, sakhmtsipo dakavdes tavis sakmeebit da ra amitir sadges dakavebuli prezidenti da misi amala, mokhalakeebs kondet samushao, sakhmtsipo zrunavdes იმ ადამიანებზე, ვისაც ზრუნველობა ესაჭიროება, მაგრამ ჩვენი სტრატეგია და ტაქტიკა არის ძალიან მკაფიო, ჩვენ არ ვაპირებთ აუყვეთ ამ ახირებებში. Თქვენ თავიდან შეიტანეთ ხა რამდენთან ფაბატონი ამბობდა, სანამ თქვენს ეთერში, სანამ შემოვიდოდი სტუდიაში, სწორედ ახლა მქონდა ბოლო საუბარი, ამ წუთებში 5 წუთის წინ დასრულდა ჩვენ ოფიციალური წარმომადგენლის მორიგი შეხვედრა მერიის წარმომადგენლებთან, ჩვენ შევედით დიალოგში და მათ თხოვდით რომ მოდი გავაკეთოთ ორივე საქმე კარგად. Ხომ შეიძლება მაგალითად შაბათს და კვირას 9-ში და 10-ში. როცა შაბათ საღამოს ერთი სკოლის მოსწავლეები გამოდიან იმ კონცერტზე და კვირა საღამოს მეორე ბაგაბაღის აღსაზრდელები. Ხომ შეიძლება ეს ერთ დღეს გაკეთდეს? Ერთად ჩავატაროთ ეს კონცერტი, ჩვენს დავესწრებით იმ კონცერტს და მეორე დღეს გავაკეთოთ ის რაც ჩვენ გვინდა. Ამაზე სასტიკ უარზე არიან, ეს არის აი ესე უკვე Practiculat, დამარცხებული ადამიანის CGUT, დამარცხებული ხელისუფლების CGUT, მაგრამ ჩვენ ამ CGUT-ში და ახირებაში აყოლას არ ვაპირებთ. Და არც იმ ერთი ბავშვისთვის და სკოლის მოსწავლისთვის გულისკენას ვაპირებთ, რომ მათ ამზადებენ ამ კონცერტისთვის და იქ ახლა ჩვენ ბავშვები არაფერ შუაში არ არის. ჩვენ ღონისძიებას აუცილებლად ჩავატარებთ. Ანუ ჯერჯერობით გარკვეული ვადით გადაიდო რომ დაგეცნოთ. Აა პრაქტიკულად გარკვეულია ძალიან ძალიან დიდი ალბათობით, ხომ არ მინდა მოვლენებს დავასწრო, მაგრამ აა 10 ივნის Kutaiši ჩატარდება ის ღონისძიება, რაც ჩვენ ქონდა დაგეგმილი. ჩატარდება შესაძლოა სხვა ადგილას, მაგრამ ეს სხვა ადგილი იქნება სათანადო ადგილი ასევე და ისეთივე ორგანიზებულობით და ისეთივე ენთუზიაზმით ჩატარდება ეს ღონისძიება. Ჩვენ ამ ღონისძიებაზე ველით არამხოლოდ ქუთაისელებს, არამედ იმერეთის სხვადასხვა რაიონების წარმომადგენლებს, ჩვენი შტაბები ყველა რაიონში მუშაობენ, ხვალიდან ზეგიდან პოლიტიკური ლიდერები და შესაძლოა არამხოლოდ პოლიტიკური ლიდერები ყველა ამ რაიონში ჩავდნენ, ყველა სოფელს მოინახულებენ, ყველა ადამიანს შეხვდებიან, ჯერ ერთი გადასცემენ და აუხსნიან ყველაფერს თუ რას ვაპირებთ და როგორ ვაპირებთ, იმიტომ რომ ჩვენ 27 მაისს დავიწყეთ საარჩევნო კამპანია. საარჩევნო კამპანია არ შემოიფარგლება მხოლოდ შეკრებებით. შეკრების წინ და შეკრების შემდეგ არის უამრავ უზარმაზარი სამუშაო. Ასე რომ ქუთაისში იქნება ძალიან სერიოზული ღონისძიება და ქუთაისი არის თბილისის შემდეგ მეორე, მაგრამ ცხადია ეს არ იქნება ბოლო. Ჩვენ ყველა რეგიონში ჩავალთ. თბილისში 27 მაისს ჩვენ ხაზი გაუსვით ამ ფაქტს, რომ ჩვენ არ მოვიპატიჟეთ რაიონებიდან ჩვენი მხარდამჭერები და მათ უთხარით, რომ პირიქით, მოდი ახლა ყველა სხვა წინა აქციებისგან განსხვავებით აქეთ კი არ გეძახით, ჩვენ ჩამოვალთ თქვენთან. Და ჩვენმა პოლიტიკურმა ლიდერებმა, სხვადასხვა პარტიების წარმომადგენლებმა უკვე შემოიარეს ორჯერ პრაქტიკულად მთელი საქართველო. Ეხლა იწყება კიდევ უფრო ინტენსიური პერიოდი. ეს არის საჭირო, ეს არის აუცილებელი, იმიტომ რომ მთავარი ამბავი არჩევნებისში გამარჯვების უზრუნველსაყოფად ერთადერთი რამეა დარჩენილი. დანარჩენი ყველაფერი მოგვარებულია. ეს ერთადერთი არის ის, რომ იმ ადამიანებს, რომლებიც გულში მარტო რომ დარჩებიან, ანკარებს რო ჩაკეტავენ და ოჯახის წევრები დარჩებიან ერთად, აი იქ რომ აქვთ განწყობები და სურვილები და რვისთვისაც და რისთვისაც მხარდაჭერა უნდათ, მათ უნდა მიუწეთ საშუალება, რომ ეს გააკეთონ ხმამაღლა და ღიად დემონსტრაციებზე, ქუჩაში და რაც თავარია საარჩევნო ყუთებთან. ბატონ დავით, იყო ესეთი განცხადება, რომ თქვენ რეგიონებში მოგზაურობის პარალელურად თანდათან თქვენი საარჩევნო პროგრამის სხვადასხვა პუნქტებს წარადგენთ და ეს იქნება ესე თანდათანობით გაიშლება. Მე ძალიან მინდა რომ დაგელაპარაკოთ საარჩევნო პროგრამაზე, თუმცა სულ ორ წუთში რეკლამას გამომცხადებ თუ შეიძლება და დავბრუნდეთ მერე. Მადლობა. გეშინია მარტო აღარ ხარ ჩვენ ყოველთვის შენს გვერდით ვიქნებით პირისპირ აღარ დარჩები მოძალადე ხელისუფლებასთან თუ დაგაპატიმრეს პოლიტიკური შეხედულებების ან საქმიანობის გამო თუ სამსახურიდან დაგითხოვეს იმიტომ რომ დამოუკიდებლად და თავისუფლად აზროვნებ თუ გემუქრებიან და ცდილობენ რომ დაგაშინო იცოდე მარტო აღარ ხარ ფონდი კომაგი თანადგომა ძალადობასთან ბრძოლაში 2-31-30-61
ჩვენი მიზანია ხელი შეუწყოთ საჯარო დისკუსიას ყველა მნიშვნელოვან თემაზე ჩვენ ჟურნალისტები ვართ. ეცადე დაინახო მეტი. ჩვენ მუდმივად ვამოწმებთ ფაქტებს. ჩვენ ჟურნალისტები ვართ. ეცადე დაინახო მეტი. Matvin Svits, Paul Dahlaș, Mugurta, Matrisa și Republicului Partii, liderii de coaliție, cartul lui Osne Bistevri, David Usupașu, Liganul Zub sau Bărs, Baton Dau, Ciunga, Ucerit, Sina Sarcenu, programa Zem. Simar Legitrat, Ozașul din Maisi Șemdec, și PSV, Ozalian, Arair, Gorovan, Imestan, Dagau și Revit, Rapunct, Biz, Gajrevda. Tico și dar eba socialistă, Nico, Toste Vigianu, Dia, se cutumi să se tifraza, Ciorviluri comunismi. Republica Revit, Ogur, Stasit, Nobile, Hartim, Mitrom, Martlat cine s-a arciut programa CERT, dar concret nu da pire pe psi zlevit, mi-tu metes, ara populistul da pire pe psi. Am și întrebat și Rami și Aicu, da, eha, pe vis sau rusim, a zero, dres, halks, ara, oxim, izdrom, ca e cunosc teoriul nostru, mai sunt aici debat concretul da pire pe psi, pensia ich neba andeni, stipendia ich neba andeni, tazgova ich neba oela, sa narek neba oela, da, sa-și. Martlat este dugomareu ba și vartru, halks, teoriul nostru, mai bizdro, ara, oxim. Halks și debat, da, le-am concretul de realuri și edeghi. Problema ce imaș e rom am heli suplebis, tapine bebi, rvațele scan molova și rom arșe sulda, e scalhi amitoa, ucuma copilul am heli suplebit, dar e zeps uketes, e zeps uketes alternativa. Torem, ce ne reamze, guarebi da sahelebi chiar moțon sim halsuins movida, imuedans. I halhi s-o redimito movida, rom am heli suplebam, arșe asulda da napirebi. Orieta samcels, am heli suplebam, sa agașuma, sa cartulos, mocala cheb sutra. Ძალიან ბევრი რამ უთხრა. Ტერიტორიულ მთლიანობას აღვადგენო. Ამისაცაც დაკარგა კიდევ უფრო მეტი ტერიტორიები და გაყვანილი რუსის ჯარები საქართველოს ტერიტორიიდან დაბრუნდნენ უკან. მიხეილ სააკაშვილი დაპირდა ხალხს, რომ დაძლევდა სიღარიბეს. 2003 წელთან შედარებით ჩვენ მეტი მიხეილ სააკაშვილს რაც დაემართა უფრო წვირა ჩვენ დაგვემართა დანაპირებით ამიტომ ამიტომ ეს ცნობილია. რა მოხდება იმ შემთხვევაში თუ კი თქვენ გაიმართებთ? რა პროგრამაა? Pe amas imi tovi xene, bro. Experte bine, roblevici. Ata, ikedum la tsau broben, bizine Ivanishulis programa ze. Minda mat ceva xene, es pe la peri. Ana gumi mat ceva xene, dacă se ras politicul conjunctura ze, eu promet tsau bar, tau istau. Casa gebia, magra mat zogjer telemakurobel cheluba tulis mosmenis ghisat, magra es pe la peri. Talent bevjem nahet. Da, neo-bolșevismi, rad sa acasul madam, cu dreamcu, pana, și torem, iman mi iguana, a ciueni sa zuga doi bani donem de. Rad ce heba, țalian, concretul dana pire. Tu s-o vrei vegan scoi, ba, tot? Pirueli, ak sa kmerzi prioritete pși. Întoro, ciuen, sa cartulos, mosahleoba, misi teritoria, misi economicuri potențiali, este tocmai moțemul oba. Ჩვენ ცებრაღაც ჯადოსნური ჯოხით ვერ შევცვლით ამ ყველაფერს, ხო? მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია ვის რა პრიორიტეტები აქვს. ახლა პრიორიტეტებში აი გულისხმება. მიხეილ სააკაშვილის ამოცანა მთელი ამ 8 წლის განმავლობაში იყო, რა შეიძლება მეტი ფინანსური სახსრების მობილიზება ბიუჯეტში, ანუ იმ ყულაბაში, რომლის გამკარგველი თვითონ იყო და თან ერთპიროვნული გამკარგველი. Da, ვერც parlamentul a controlat damas, ვერც controlul spalata da, mocala kebze a hara persoanbu. Da, am iti zone, psa, sa ai bugeti gaizarda. E sari misi prioritete. Imtoro, tavistui si agrova puli, da, ucă tavist helširom u akcija telie stanhebi, am iti mere da aici po miliarde bis harjua, sa sa hlebze da, guirabebze da, hidebze da, concertebze da, se șemde. Ce nu am bopt? Rom, am kveganaș, sadac, nahivari milioni ojahi, da, registrebulia rogurs, სიღარიბის სვარს ქვემოთ მყოფი. Ნომერი პირველი პრიორიტეტი უნდა იყოს ამ ადამიანების გადარჩენაზე ზრუნვა.
და ჩვენ სახელმწიფო ის გვჭირდება. სახელმწიფო გვჭირდება იმისთვის, რომ დაგვიცვას საგარეო და საშინაო საფრთხეებისგან. თუმცა გადარჩენის ესე ვთქვათ, გზები და იდეები განსხვავებულია. აი ჩვენ იდეებს მოდი მივცეთ მათ მაღალი დახმარება ფინანსური, ვთქვათ, გავზარდოთ, ეხლა არის ძალიან ცოტა, ამიტომ მოდი მივცეთ მათ პირობითად 500 ლარი, ვთქვათ, თვეში. Da, ezerti variantia, da, aris meori varianti, moi picru ragat se isiti, tu cat coi zagat, ankesis da tevzis, sobili iga varakia, ho, rogor ikne, bat coi ras picru, tevzi miutset tu ankesi. Ce unda miutset ankesi mas, visat ankesi sta cera se uzlia, magra vinci imdena da urdo miliaru, ankesi sa cveriches, mas tevzi autsulat unda miutset. Esa e zaleam nișnolovani socialului solidarobis principi. Ta kes terminebis, ase tu cat, comunismi da se șemdeg, modic, cargat ჩაი ხედოს ყველამ რაზეა საუბარი. ადამიანი, რომელსაც დღეს, აი ვინც გვიყურებს დღეს, წამალი სჭირდება, ბავშვი ყავს ავად და მას ამის საშუალება არ აქვს. ჩვენ მას ახლა ანკესი მივცეთ და უთხრათ რომ მოითმინე ერთი წლის მერე შენ გექნება ამის საშუალება. Არის საკითხები რომელიც ერთ წელი აღარ ითმეს. Da, ჯამრთელობა ეს არის ის თემა, რომელიც ერთი წელი არ ითმეს, დღეს უნდა მიხედოს ადამიანმა. Ამიტომ ჩვენი მთავარი პრიორიტეტი, როდესაც ვამბობთ, რომ ყველა ადამიანი უნდა იყოს საბაზო, სადაზღვევო სისტემაში გაერთიანებული, დიახ, სახელმწიფოს ხარჯზე. Ეს სახელმწიფო ვინ არის, ისევ და ისევ. Სახელმწიფო ეს არის ის მექანიზმი, რომელიც ახდენს საზოგადოებრივი თანხების აკუმულირებას, დებს ერთად და მერე იწყებს ფიქს. 20 ახალი ტანკი ვიყიდო. Ახალი საპრეზიდენტო შენობა ავაშენო, პარლამენტი კიდე სხვაგან გადავიტანო და ამაში დავხარჯო ფული, თუ აგერ ხალხი რომ ყავს, რომელიც შიმშილით კვდება და წამლის ფული არ აქვს, ოპერაციის ფული არ აქვს და განწირულია სიკვდილისთვის. Თუ ამას მოვახმარო ეს თანხები, პრიორიტეტებში ასაკმე. Აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. Ამიტომ, როდესაც კითხვა დგება ასე, ისევ, ანკესი თუ თევზი, აქ ისეთი პასუხი რომ მოდი თევზი დაურიგოთ ხალხს, ეს ნიშნავს იმას, რომ თევზს მოიხმარს ერთი დღე და მეორე დღე იქნება მშიერი. ამიტომ ჩვენ ორი რამ ერთად უნდა დავინახოთ. ყველაზე დაუცველი, ყველაზე გაჭირვებული ადამიანებისთვის ელემენტარული საარსებო პირობების უზრუნველყოფა, იმიტომ რომ ეს სახელმწიფოს ვალდებულებაა, არ მოუსპოს სიცოცხლე ადამიანს. Ეს ერთი და მეორე, ჩემი და თქვენი ვალდებულებაა, მე მგონი თუ ადამიანები გქვია, რომ ახლა რომ დავამთავრებ ჩვენ ამ გადაცემას და წავალ ჩვენ სახლებში, გვაწუხებდეს ის ამბავი, რომ გავიარეთ გზაზე, რომელიღაც ფაჯარაში შუქიანთია და იქ ადამიანები არიციან, ხვალ გაუთენდება თუ არა დღე და რატო? Იმიტომ კი არა, რომ უკურნებელი სენიჭირს. Იმიტომ რომ მისი განკურნება შესაძლებელია, მაგრამ არა აქვს საშუალება. Ამიტომ ადამიანის სიცოცხლე, ამიტომ ყველას დაზღვევა. Იქნება მარტო ის ხალხი დაავაზღვევ, ვინც თავისით ვერ ახერხებს ამას და ვისაც შეუძლია, მაგალითად რა თქმა უნდა. Მე შემიძლია ეს რამე ეს ჩვენ თავს ამის უფლება მივიწერო თვეში 30 ლარი გადავიხადო საკუთარ დაზღვევაზე. ეს იქნება, რა ქვია, ვინც უარს იტყვის ამ დაზღვევაზე ამის გამო. თუმცა არავინ უარს აღარ იტყვის, ეგ არის ამბავი. არ არის ამაში საქმე, იმიტომ რომ ეს მთელი პაკეტია ღონისძიებების, რომელშიც საგადასახადო სისტემაც უნდა იყოს ჩართული, საპენსიო სისტემა, სოციალური დაზღვევის სისტემა და ასე შემდეგ. ამიტომ ამ პროგრამის პრეზენტაცია თითოეული ნაწილის თავისი დასაბუთებით და არა ჰაერზე ნათქვამი სიტყვებით, რომ ყველას ექნება. Სანამ ჩვენ კოალიციის წარმომადგენლები, როდის იქნება ეგ პროგრამა? Სანამ ჩვენ კოალიციის წარმომადგენლები ვიტყოდით ამას ხმამაღლა, რომ ჩვენ ყველას შევთავაზებთ დაზღვევის პაკეტს. Სანამ ამას ვიტყოდით, სამი თვის განმავლობაში პირადად ბიძინა ივანიშვილმა აკრძალა ამაზე საუბარი. ჯერ დამისაბუთეთ, ჯერ დაითვალეთ, ჯერ გაითვალეთ და მერე ვთქვათ ეს დანაპირები. 30-მდე პროფესიონალი მუშაობდა ამ პროგრამაზე. ჯანდაცვის სპეციალისტები, ფინანსისტები და მარტო ის არა დათვლა რამდენი ჭირდება, მე საიდან უნდა აიღო ეს ფული, რას უნდა მოაკლო, როგორ უნდა გაითვალო. თან ჩვენ გვიწევს ამ ყველაფრის დათვლა იმ ვითარებაში, როდესაც ვერც ერთ ციფრს სინამდვილეში ვერ ენდობი ამ ქვეყანაში. სტატისტიკის მონაცემებს რამდენია სინამდვილეში ჩვენი პოტენციალი. ამიტომ არც ერთი ჩვენი დანაპირები ჯანდაცვის სფეროში იქნება, სოფლის მეურნეობის სფეროში იქნება, განათლების სფეროში იქნება, არ არის ჰაერიდან მოტანილი სიტყვები. ჩვენ თქვენ ძანეთ როდის იქნება ეს პროგრამა წარმოდგენილი? Ეგ იმიტომ რომ სულ ცოტა ხნის წინ ბატონი ნოდარხადური იყო ჩვენთან და მითხრა რომ ჩვენი ეკონომიკური პროგრამა ჯერჯერობით 16 ტომეულს წარმოადგენს. ჩვენ წარმოვიდგენია რა დრო დაჭირდება 16 ტომის დაწურვას იმისთვის რომ მეც გეტყვით მაშინ. ყველა დიდი წიგნი 4 ტომია რომელიც წამიკეს. მარქსის კაპიტალი იყო 4 ტომი ბოლო-ბოლო და 16. კიდევ უფრო შეგაშფოთებთ მაშინ. აი ამ 16 ტომიდან ერთი ხრივ 16 გვერდიანი ასე ვთქვათ დაწურული რეზიუმია გასაკეთებელი და მეორე მხრივ დაწურული რეზიუმიდან კონკრეტული პროგრამები რომ გაკეთდეს.
რო სოფლის მეურნეობას დავეხმარებით და თქვა შევქმნით ფონდს, რომელშიც მილიარდი ლარი იქნება აკუმულირებული. ეს განაცხადია. Როგორ იქნება აკუმულირებული? Რაში დაიხარჯება? Კონკრეტულად კონკრეტულ სოფელში, კონკრეტული ადამიანი რითი იგრძნობს ამას, რომ აი მისთვისაც კეთდება რამე. Ამაში ასაკი, მაგრამ კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა. Აქ საკითხი ეხება პრიორიტეტებს. Დღევანდელ ხელისუფლებას სულ ბოლო წლამდე პრაქტიკულად სოფლის მეურნეობა ქონდა პრიორიტეტებს გარეთ. Ახალი პროგრამაა სულ. Არ ქონდა არანაირი პოლიტიკა. ის კი არა კარგი პოლიტიკა თუ ცუდი პოლიტიკა. იმიტომ რომ მათი ხედვა იყო ასეთი, რომ ბაზარი თვითონ დაარეგულირებს ყველაფერს. Tu sopla dar ჭარბი მოსახლეობა და მათი იქ შრომა არ არის ნაყოფიერი, ეს ხალხი წავა და იპოვის სამუშაო ადგილს სხვაგან ინდუსტრიულ ცენტრებში. Რეალურად რა მოხდა? Იმ ინდუსტრიულ ცენტრებში ვერ შეიქმნა სამუშაო ადგილები და სოფელი დაიცალა. Მაგრამ სოფელი დაიცალა, ქალაქში კი არ ჩამოვიდა. Ან ის სოფელი ქალაქის ტიპის დასახლებად კი არ გადაკეთდა და იქ ინდუსტრია და მრეწველობა და მომსახურება კი არ განვითარდა. Ამ ხალხმა დატოვა სამშობლო. Ამიტომ სოფლის მიმართ ხელისუფლების პოლიტიკა იყო ის, რომ არ გვაქვს პოლიტიკა, ამას გვამაღლავობდნენ ბენდუკიძე და სხვები. Ჩვენ ვამბობთ, რომ ასე არ უყურებთ ჩვენ საქართველოს ტერიტორიას. Ბაზარი არეგულირებს საბაზრო ურთიერთობებს და უნდა დაარეგულირდეს. Და ჩვენ რესპუბლიკელებს ლიბერალური ეკონომიკის თანმიმდევრულ მომხრეებს ეს არ გვესწავლება სხვების. Იქნება თუ სახელმწიფო ჩარევა, როგორც წესი, ეს ლიბერალური ეკონომიკასთან კავშირში არის თქვენი პროგრამის წინააღმდეგ. Რა თქმა უნდა, სახელმწიფო კი არ უნდა ჩაერიოს, სახელმწიფო უნდა დაარეგულიროს. Მთელი ევროპა და ამერიკის შეერთებული შტატები ამ 2000 წლის წინ მოიცვა უდიდესმა კრიზისმა, ხო? Რა გააკეთეს სახელმწიფოებმა? Დასხნენ სახლებში და ელოდნენ, ხო, ახლა ნახოთ, ეს გაკეთდება, ის გაკეთდება. Და ეგ ძალიან რთული თემაა, რა გააკეთეს? ძალიან მარტივი თემაა, ძალიან იქნება ეს. ძალიან იგივე ევროპაში ძალიან მნიშვნელოვანი ხეირი არ არის. ძალიან მნიშვნელოვანი თემაა. სახელმწიფო ჩვენ არ გვჭირდება холод გასართობი ღონისძიებების ორგანიზაციის სახელმწიფო ჩვენ გვჭირდება სწორი პოლიტიკის გატარების. ოღონდ აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი ნიუანსი. სახელმწიფო ის კი არ უნდა გააკეთოს რომ ადამიანები ამყოფოს რაღაც ზღვარზე, არსებობის ზღვარზე. Თან იმიტომ რომ მუდმივად მორჩილებაში ყავდეს. Რისი ეშინია დღეს პედაგოგს? Რისი ეშინია დღეს სამე დასაქმებულ ადამიანს რომ ის მინიმალურ გასამჯელოსაც კი დაკარგავს და თუ ის დაკარგა, მას არა აქ არანაირი დანაზოგი, მას არა აქ არანაირი ალტერნატივა. Აი ეს არის ამ სახელმწიფოს პოლიტიკა, რომ მოქალაქეები ამყოფოს იმ ზღვარზე, არც გადარჩეს და არც ასე ვთქვათ, გაიხაროს და ასეთი ადამიანები რა თქმა უნდა, მერე არიან მორჩილი. Ჩვენ ვამბობთ, რომ ადამიანებს უნდა მივცეთ თავისუფლება, უნდა მივცეთ სამუშაო, უნდა მივცეთ თავიანთი რისკით, თავიანთი პასუხისგებლობით, თავიანთი ფინანსებით საქმის დაწყების საშუალება და თუ წვილმეწარმეს, მეწარმეც არ ქვია მას ის რომ აქვს სავაჭრო ჯიხური რომ აქვს ერთი ჩეკი სამოურთმელობის გამო 500 ლარიან ჯარიმას დაადებ ეგრევე ეს რას ნიშნავს რომ ადამიანი რომ წამოიწია 7 ბოთლი ვისიყი და ბორჯომი და 4 სიგარეტი და რაღაცა და აი დაიწყო რაღაცა საკუთარი თავის მიხედვა დაიწყო და დადიან ის კერძო საფინანსო ინსპექტორები ახლა და ერთი ჩეკი ვერ ამოარტყი 500 ლარი ჯარიმა ჩვენ ვამბობთ კანონის უზენაესობა უნდა შეეხოს დიახ ამ მოვაჭრესაც და პრეზიდენტსაც, მაგრამ ეს კანონი უნდა იყოს ადამიანისთვის და არა ადამიანის საწინააღმდეგოდ. Მაგალითად, ხომ შეიძლება პირველი ამოურტყმელი ჩეკისთვის. ეგრევე კი არ დააჯარიმო. Არსებობს ბევრი ფორმა არსებობს. მიეცი გაფრთხილება ერთი, ორი. Მერე მოკითხე ამას. Ან თუ დააჯარიმე, მიეცი საშუალება ეს ჯარიმა 2 წლის განმავლობაში გადაიხადოს. Ნუ უხურავ ეგრევე დასაწყის. Ჩვენი პოლიტიკა და ჩვენი პროგრამა იმაზე იქნება აგებული, რომ ადამიანებმა საკუთარი რისკით, საკუთარი შრომით, საკუთარი სახსრებით დაიწყონ წინსვლა. Მაგრამ ეს წინსვლა რომ დაიწყოს, იმ ადამიანს უნდა ხელი შეუწყო და ხელი არ უნდა შეუშალო. იმისთვის რომ ქალაქი უნდა იყოს ლამაზი, ყველას გვინდა რომ ლამაზი იყოს ქალაქი. მაგრამ ქალაქის სილამაზეს თუ ეწირება ის რომ ლუკმაპური საშოვნელად ეს ჩადგმული მაღაზიები უნდა დავანგრიოთ, მანამ სანამ ამ ხალხს სხვა რამეს შესთავაზებ. Ჩვენ არ გვინდა ასეთ სილამაზე. იმიტომ რომ ეს ვისთვისაა ეს სილამაზე? იმ დიდრისთვის, რომელიც მანქანით რო გაივლის, გახედავს და რა ლამაზი სკვერია. ცუდი კი არ არის ეს. Უბრალოდ იმ სკვერის ადგილზე 40 ადამიანი რომ მუშაობდა და ის რომ კიდე 100 ოჯახს არჩენდა, იმ ადამიანებზე უნდა იფიქრო ჯერ და მერე უნდა გააკეთო სკვერი. აი ამ პრიორიტეტებშია სხვაობა და ჩვენ თვლით რომ ჩვენი პროგრამა, ჩვენი დაპირებები ამ მიმართულებით იქნება.
ერთი საკითხი მაქვს, ბატონო, და ეს არის გუშინდელი შეხვედრა სენატორ რიჩარდ დურბინთან, თუ არსებობს ასე ამის სახელი და გვარი. Ძალიან ყურადსაღები ორი განცხადება გაკეთდა. Ერთი იყო თვითონ სენატორის განცხადება. ყოველ შემთხვევაში ასე გავრცელდა, რომ მან თქვა, რომ ამერიკაში დიდი ფულის პატრონს აქვს საშუალება მეტი სარეკლამო დრო იყიდოს არჩევნების დროს. Უკეთესი კამპანია აწარმოოს და იმედი აქვს, რომ საქართველოში ეს ასე არ მოხდება. Და მეორე იყო ბატონი დავით გამყრელიძის განცხადება, რომელმაც გამოიტანა ესეთი ინფორმაცია, რომ დურბინმა გირჩიათ, რომ ამერიკაში ბევრი ფულის ხარჯვის აზრი არ აქვს, რადგან არჩევნები საქართველოს შუნა მოიგო და ამერიკა ამაში არაფერ შუაში არ არის. Რა ხდებოდა ამ შეხვედრაზე? Მე მხოლოდ პრეს რელიზის დონეზე გავეცანე, თავისთავად ცხადია, როგორც ესე შეხვედრები ისე დაფარულია და ხალხისთვის არ არის ცნობილი, რა თქვენი ქიყავთ. Ესეთი გაფრთხილება მოხდა. Ჩვენი ქიყავთ და მე მედიაც იყო და მას შემდეგ კომენტარებს გავაკეთეთ. Ეს იყო ძალიან საინტერესო შეხვედრა. ეს სენატორი დურბინი გახლავთ ილინოისის შტატიდან, ანუ იმ შტატიდან, სადაც პრეზიდენტი ობამა იყო მანამდე სენატორი. იგი არის სენატში დემოკრატიული უმრავლესობის პრაქტიკულად ლიდერის მოადგილე, ანუ საკმაოდ გავლენიანი პიროვნება და ძალიან ცეცი ხალისიანი საუბარი შედგა, იმიტომ რომ პოლიტიკოსის როლში იყო და არა ჩინოვნიკის ან სახელმწიფო წარმომადგენლის. Ანუ ძალიან ღია და საინტერესო საუბარი ჰქონდა. Რა თქმა უნდა, ძირითადი თემები ასეთ შეხვედრებზე არის ხოლმე ორი: უსაფრთხოების თემა, ტერიტორიული მთლიანობის თემა და მთელი თანამდები საკითხები. Ნანო ის გასაგებია, ხარს უჭერს ჩვენს ტერიტორიულ მთლიანობას. მარტო ხარს უჭერს არა, იქ არის კიდე ძალიან სერიოზული თემები, მათ შორის ნატოში ინტეგრაციის ტემპებთან დაკავშირებით, მოდელთან დაკავშირებით. მეორე თემა რა ეს გაფრთხილებებივით არის თითქოს, ესე ყოველ შემთხვევაში ესე ჟღერდა, რომ ის ფულზე არის ლაპარაკი, პირველი რაც ადამიანს თავში მოსდის, ეს არის კოალიცია ქართული ოცნება. ხო, მეორე საკითხი ეს იყო დემოკრატია და მომავალი არჩევნები. Და ის დაინტერესდა იმ ვითარებით, რომ რა ხდება ამ ქვეყანაში. ახლა თუ ციტირებებზეა საუბარი იქაური შეხვედრის, მე ერთი ყველაზე საინტერესო გამონათქვამი მახსენდება ახლა. ზოგადად ასეთ შეხვედრების შემდეგ ციტატების საუბარი არ არის მიღებული და არ არის სწორი. Მაგრამ შინაარს გეტყვით, რომ მან ძანა, რომ ჰაიმე ხელ სააკაშვილი იმით იმართლებს თავს, რომ იგი იძულებულია კონტროლი დაამყაროს მედიაზე, იძულებულია მიიღოს იზომები ადმინისტრაციული ორგანოების მხრიდან, კონტროლის პალატა და სხვები და სხვები, აბარაქნას. იმიტომ რომ მას ხო დაუპირისპირდა განუსაზღვრელი ფინანსური შესაძლებლობების მქონე ადამიანი და აბა ახლა საწყალმა მიხეილ სააკაშვილმა, რომელსაც სხვა საშუალება არ აქვს, აბა რითი შეეწინააღმდეგოს მეტოქეს, ამიტომ იძულებულია მედია ყავდეს სრულად კონტროლ ქვეშ, სასამართლო, საგანმანათლებლო სისტემა, ბიზნესი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს იყო ყველაზე საინტერესო ფრაზა, თუ გნებავთ, ანუ რითი იმართლებს ხოლმე თავს მიხეილ სააკაშვილი, როცა სენატორები მას ეუბნებიან, რომ კი, მაგრამ რატო იჯერთ ხალხს, რატო ათავისუფლებთ სამსახურიდან, რატო შვებით ამას? Ну, ის უკვე იქამდეა მისული, რომ აი აბა რა ვქნა, აბა რითი დაუპირისპირდე იმ ადამიანს, რომელსაც ამხელა შესაძლებლობები აქვს. ჩვენ სენატორთან საუბარში ყველამ ძალიან კაფიოდ აღნიშნეთ, რომ არავის არასდროს არ ქონია არანაირი პრობლემა ზოგადად ფინანსების ლიმიტის დაწესების, რომ რამდენი შეიძლება დახარჯოს ამა თუ იმ პოლიტიკურმა ძალამ საარჩევნო კამპანიის დროს. Და ეს ყოველთვის იყო ჩვენი მოთხოვნაც იყო და ეს არის საკმაოდ ნორმალური პრაქტიკა. Ჩვენ ლაპარაკობთ იმაზე, რომ ლიმიტის ფარგლებში, თუ მაგალითად კანონი ამბობს, რომ შეიძლება დახარჯოს სიტყვაზე 10 მილიონი საარჩევნო კამპანიისთვის, აი ამ 10 მილიონის მობილიზების და მისი ხარჯვის პროცესში რა პრობლემებია შექმნილი. აქაა თემა. როდესაც ყოვლად უსაფუძვლოდ, ყოვლად უკანონოდ კონტროლის პალატა აჯარიმებს და აჯარიმებს ადამიანებს, რომლებსაც გასაკვირი ურთიერთობა ჰქონდათ. მიუხედავად ამისა, ეს მეორე ფაქტზე მინდა მივაპროთ თქვენი ყურადღება და დარწმუნებული ვარ, ეს ტენდენცია ძალიან მალე კიდე უფრო აშკარად და მკაფიო გახდება. მიუხედავად ამისა, საქართველოს მოქალაქეებმა დაახლოებით 2.5-ია, 2 თვეა, დაიწყეს კოალიცია ქართული ოცნების შემოვალი პოლიტიკური პარტიებისთვის შემოწირულობების გაკეთება. მიუხედავად იმ მოსალოდნელი პრობლემებისა, ვიღაცამ შეიძლება დაურეკოს, ვიღაცამ შეიძლება კითხვები დაუსვას, მიუხედავად ამისა ეს პროცესი დაიწყო. და ეს არის იმ პროცესის გაგრძელება ზოგადად, როდესაც მოქალაქეებმა დაინახეს, რომ კი ბატონო, პოლიტიკოსები აკეთებენ თავიანთ საქმეს. ბიძინა ივანიშვილმა გადადო გვერდზე ყველაფერი თავისი პირადი კეთილდღეობა ამ და ამ შემდეგ და ჩაერთო ამ ბრძოლაში.
ის წავიდა ყველაფრით ამ საქმეში. მოქალაქეებიც იწყებენ ნელ-ნელა იმის გააზრებას, რომ ამ ვითარებაში ამ სახელმწიფოსთან, აი ამ ტერორისტულ და რეპრესიულ სახელმწიფოსთან შებრძოლების ყველაზე ეფექტური საშუალებაა, როდესაც ჩვენ ბევრნი ვიქნებით. Არა მარტო ქუჩაში გამოვალთ ბევრნი 100000 და 150 და 200 და 300. Არამედ ყველა საქმეში გაუჭირდა ვიღაცას მას ბევრი დაუჭერთ ხარს. ბატონო, აკუნა გაგაცვეთინოთ სამწუხაროდ ძალიან საინტერესო საუბარი გვაქვს, მაგრამ დროის ლიმიტიც თავისი. თავარია ბევრმა ხარი დაგუჭიროს, თქვენ გამოგვიგებთ არა. ყველა პოლიტიკოსისთვის თავარია ბევრმა დაუჭიროს ხარი, პოლიტიკა ამაზე აგებული. მე იმედი მაქვს, რომ პროცესების გაგრძელებაზე კიდე შეგვეძლება შეხვედრა და საუბარი. Ძალიან დიდი მადლობა დღეს მომზადებისთვის, ძალიან საინტერესო იყო, ძალიან უფრო მეტი კითხვა გამიგროვდა ახლა ვიდრე გადაცემის დასაწყისში ვქონდა იმედი მაქვს რომ ქუთაისის კი პასუხებს ხოლმე ქუთაისის ამბებს დაამთავრეთ კიდე შევხვდებით და თქვათ კიდე ვისაუბრეთ ეს იყო დავით უსუფაშვილი დღეს 1 ივნისია ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღე საქართველოში ეს დღე ტრადიციულად მრავალრიცხოვანი ღონისძიებებით აღინიშნა თუმცა ეს მხოლოდ საზეიმო ნაწილია სინამდვილეში ჩვენს ქვეყანაში ისევე როგორც სხვაგან ბავშვებთან უბრალოდ მათ უფლებებთან დაკავშირებით სერიოზული პრობლემები არსებობს. მატრიცაში გაეროს ბავშვთა ფონდის კომუნიკაციების პროგრამის ხელმძღვანელი მაია ქურციკიძე და ბავშვთა ფსიქოლოგი მაია ცირამოა. საღამოშიდობის კავტონებმა მადლობა მოგზაურობისთვის. ჩვენი დღევანდელი საუბარი მინდა სულ აი ორი დღის ამბით დაიწყო, როდესაც პოლიციამ ერთი ბოთლი ლუდის ქურდობაზე დააპატიმრა უნარ შეზღუდული მოზარდი. საქართველოში არის სერიოზული პრობლემა, როგორც ჩანს, საერთოდ ბავშვებთან მოპყრობის. ზედმეტი ხო არ მოზდის ჩვენ სახელმწიფოს ბავშვებთან ურთიერთობაში. ესეთი სიმკაცრე. თუნდაც რომ არ ყოფილიყო ის უნარ შეზღუდული და ყოფილიყო აბსოლუტურად ჩვეულებრივი ჯანსაღი ბავშვი ყველანაირი უნარით, მაინც ერთი ბოთლი ლუდისთვის ბავშვის დაკავება ცოტა ზედმეტი სიმკაცრეა. რამდენად ცუცი ბავშვი უკვე გაათავისუფლეს მართალია, მაგრამ თუნდაც ის ორი დღე არ არის სასიამოვნო. შეიძლება რომ ვთქვათ ელემენტარულად სახლში გაეშვათ, განეხილათ მე მისთვის აკვეთი ღონისძიების შეფარდების საკითხი ან არ შეფარდებით. იცით ამ საღამოს მე მომიწერ შეხვედრაზე ყოფნამ იუსტიციის სამინისტროში, სადაც მიწვეული იყო არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები, სახალხო დამცველის აპარატის წარმომადგენლები, სადაც ჩვენ აგვიხსნეს, რომ ამ კონკრეტული ბავშვის შემთხვევაში ეს არ იყო პირველი შემთხვევა. პირველი შემთხვევა დაფიქსირდა 14 დღით ადრე, ვიდრე ეს ცნობილი ფაქტი მოხდებოდა და ის გამოიხატებოდა იმაში, რომ ბავშვს ჰქონდა მცდელობა პეიბოქსის აპარატის, ასე ვთქვათ, აგრესიული ამტრევდა და ჰქონდა ფულის გადაცების მცდელობა. ეს მოხდა ღამის 3 საათზე. შემდეგ, როდესაც პოლიცია დაუკავშირდა ოჯახს, მოიძიეს დედა, მგონი, გაუშვა ეს ბავშვი, ასე ვთქვათ, ჩააბარა საკუთარ დედას. დაახლოებით 14 დღის შემდგომ მოხდა ეს მოვლენა და მათ ჩათვალეს, რომ ეს უკვე რაღაც ტენდენციური ხასიათია, ეს ხო რეციდივია და ამ შემთხვევაში რაღაც ღონე უნდა ეხმარათ. ამ შემთხვევაში, გარდა იმისა, რაც მოხდა და როგორც მოხდა, იკვეთება ერთი ძალიან ვიტყოდი სერიოზული პრობლემა იმასთან დაკავშირებით, როგორც ლაპარაკია, ჯერ არ არის ექსპერტიზას არ დაუდგენია შეურაცხადობა ამ ბავშვის, არის ლაპარაკი, რომ არის სერიოზული მენტალური პრობლემა, არ ვიცით რამდენად საშიშია ზოგადად ბავშვის საზოგადოებისთვის. გაირკვევა ეს ალბათ, მაგრამ თუ დადგინდება, რომ ის არის და უშუალოდ შეურაცხადი, გარკვეული მენტალური პრობლემებით, არსებობს გარკვეული რისკები, თუნდაც იმისა, რომ მან თავი დაიზიანოს ან სხვა დააზიანოს, სად შეიძლება იქნას ეს ბავშვი განთავსებული. ეს არის სერიოზული პრობლემა, იმიტომ რომ ასეთი ტიპის დაწესებულება ფაქტობრივად საქართველოში დღესდღეობით არ არსებობს. მგონი ეს არის ძალიან სერიოზული საკითხი, როგორც სამთავრობო, ასევე არასამთავრობო სექტორისთვის და ძალიან დასაფიქრებელი და ძალიან, ასე ვთქვათ, სწრაფად მოსაგვარებელი, იმიტომ რომ ხან პრეცედენტი იყო, ალბათ. მაია, ჩვენ ადრეს ვისაუბრია სხვა გადაცემაში და სხვა დროს იმასთან დაკავშირებით, რომ რაღაცა კეთდება ამ მიმართულებით, ნამდვილად მიმდინარეობს, თქო, კანონმდებლობის ლიბერალიზაცია. თუმცა მაინც, პირადად ჩემი აზრია, უბრალოდ რომ მაინც ძალიან მკაცრია. თქო, როდესაც ხა მე არა ვარ იურისტი, შესაბამისად არ სასამართლოებში მქონია საქმე, თქო, სხვა ქვეყნებში, მაგრამ ელემენტარულად როდესაც წიგნს კითხულობ, ხშირად ხვდები ხოლმე ამ მოზარდების დანაშაულს, თქო, იგივე ამერიკაში და ხედავ როგორ ისე რაღაც ჯარიმებს უფარდებენ ელემენტარულად, ან თქო, შეიძლება პატიმრობას ჩვენთან პირდაპირ როგორც წესი გადადის საჯილახსულების დაწესებულებაში.
Hohoar ghirs, da, picrtet, tot ar bilat mă uit, am amam amam, mi-am amam, mi-am amam, Ludi și cei de la Sotofofune Bisagani, am avut. Uri scurt doba zeia, au și zdat cele n-am văzut. Aș fi trebuit să arăt niște nostrum, gomare oba, s-ar putea să gaum jubesta, tu ce înșeva, dar prevenind situația, sunt dați orieta Schweizel, s-au desat cu nulovani, tolerant oba de sart, oala nerim, subuki de nașa ulistui satski, paușups, agavebdenen, drese șețului liaris, tu vorțiul de bat guanicit reforma, didi reforma, are s-o zovate marța giule bisperus reforma, romelic, s-o redi tualist inem, sta bimertulia, paușups, reabilitații scad, da, am paușups, anotal complicim, opi paușups, a zugat oba și reintegrații scad, de matre sociale. Bașta mușa obi specifică. Asta vei amuc medet, ale mișnolovani programa, ganri de bis programa, romelic, irtu e barodisat, subuc danașa utangua cu sacme, da justiții sa ministru arisac, chartul de matit haosnobit, amușa obi de bis programa, romelic, tu arisem, ganri de bis, iscle samarte brevi danașa ulisagan. Asta vei tuiton, dacă avem bisat gilepșit, cu atavčalis, data se bule bași, sa aham zrdeu data se bule bași, mim din erops, individualuri mușa obi, oala bașta, romelic, adriarico. Tuitoul bașuis, saci irobeps, mat, მდგომარეობა სწავლობენ და უდგენენ სამოქმედო გეგმებს, რომელიც ითვალისწინებს სწორედ ამ თითოეული ბავშვის საჭიროებებს და მათ მოთხოვნილებებს, მათ ინტერესებს. გაუმჯობეს და იქ განათლების მდგომარეობა ბავშვების. Ასე რომ ეს რეფორმა მიმდინარეობს, შეიძლება იყოს რაღაც ხარვეზები, როდესაც რეფორმა მიდის, ყოველთვის არის ხოლმე გარკვეული ხარვეზები, მაგრამ ჩვენ იმედი ვიქონიოთ, რომ ყველაფერი Sunt zvelia statia, magram, cautul mai este spunut, sunt sam statia, și este respondent, magram, aici sunt statistica, e zucă o džahurza la doba zi, albă, sau bari, a zara nakle, nici nu dovanie, și obele, paște samo zdat schramit în telirua, nu, odhmosi procent, da se džes fizicurat, odhmos da ori procent, e psihologiu. O džahurza la dobi, spak tebi, ogorčen zbeu radu proširia, vidri sahemci podan, nu zardze, sahemci podan, bauže za la dobi. Am tot să zici, titko s cartfeli DDB, palaze cargi DDB, are, am sofriu, și este ti, s-ar se dosrava. Standardul Marsla Caris, este problema, da, este problema, soret mi disi, krazet se hačum la paragodit, a nu este baușebin. Memice, smușauba, soret a imara sultlonetan, nu mre biti sașcel sihtian, ca un cel conflict în pop muzardetan, da, mi-a dat hatrom, maticalien didinaceli, are soret, ojahebidan, s-a dat, are în anul jahuri zaladobișem, s-a dat, tuiton copilman zaladobișem, schoerpli, da, este zaladobașirat, ojahis parglip, s-a stebat, s-a șemdit. Nu, ăsta e seriozul risc factori. Samsung a rotundat 4, arsebos, este problema, trebuie să reobit sa cartoloși, dar ăla e seriozul, pe picropro, este problema, are și un zahz de tradiție. Anu, ești minuti tepsro, practic, uat, havela, hautime, hute, dimusa, hleobis, saubari, ganatele, culturul, rojahevze, ho, ai sara, ești saubari, potra, problemul rojahevze, ho, hot, hot, sunt cine, mi-am zis, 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 sunt cine, Ales magate da cu ire bat evla romeri tu sacar tulosiu atajeris gavrcele bolia asa ve amurt cum a da asa si amdet a este tipis da la dobe bit da pixir da am culvas da amit omari se este de magali tore tu ca tu cun avigat tu xodot ragat ganme ure bit fizicuru da la dobe sa sa cu spaus te adgili sa ragat oti os da ure procent este sirgule tu reale tu omari asa ve principiu si magali ca bausi tu irobit ad mati varze mizure bata didi chance ero chamu var da de da me ore otak si ero da u iros este ce sul Iți trebuie, ai sora de amaze sau brob, da, mai ești rob, tavariere, ura treba mi-e acces, a hazardis pozitivul metode, da, are zala dobri metode, s-ram de nedat, rugur citua, rodisat bașu ganesti zala dobas, tuiton stilop, sucot zala dobri metode, bis gamu, a nebas, scoptan urti e tobisat, i give scola și i give scoa care mi-o sadat, ma suhteva mogoat e obada, e sudi, era sa curvele, gangrizobit obasit, sora de am zala dobri. Mai, e statistic, urimonicem,
Tot gândeni bulat arăpăs arnicișnos. Tot scopul meu este statistica asta și eu văd arăpăt sădăvart. Deci dalat obas adgili abs coilgan. Bașuș mi-am dat coilă cu gândeșii. Es problema arse obs. Es problema arse obs coilgan. Nu metra calibat pune privi gând scop de băham. Dacă mă rog, cu gândeșii da mi-i haidut. Să cartul o gărgamu irceva mai de mai. Scop cu gândeșii da. Tun tu cât ședere bida xlat. Magali da Belgia și gînes mi-ți cartul Belgia și 80% mă dăsă de bașuș fizic urat da. 80% urmă psihologie urat. Es Belgia și cei gîvech teba. Niderlande și cei gîvech teba. Șvede și Norvegia și ce cu arvedrebit. Ce pretenzie rău, art civilizabil Europa. Zaladoba, teba, rașim troșa, ratuare, rașim troșa, pașu, zaladoba, sunt sfârpule. Rodesat, arsebos, racarcoul, tipis, zalta asimetria. Ho, pașu, mi s-a martit, ho, tu ești arguul, pașu, iar eu, ce o gama. Nu, coloșim troșa și, coloșim tu ești aris, am riscis cu ești. Ragat, zilat, ari, ho, met stuneba, zalaupule, bism, conem. Nu știu că n-am atât procent chiar și de. Când îmi cunoaștem și romul este cu nașterea, te-ai cu dașjadi a fizicului de aladoba. Băbuște, tu n-ai tăuți așchit. Da, ik tu cât ro mofte de aladoba, ik tu n-ai vivigat mai întâi ucivule. Vsemsim șobelste. Și atunci când ești nobadoba, ești alianta bali. Și atunci am pak tepten de acasă. Amit mokmedebs mshobeli, mezobelits pikrobs ro khma ar unda amoigos, mte ro bavshvi misi. Anu ak ari laparaki chveni tsnobierebis shetsvlaze da imazets albat rom chven zaladobis amotsnoba visstavlot. Tundats zaan seriozul gartulebebs itsvebs hipermeurveoba, romelits sheileba chaitvalos ro ari zaladobis pharuli forma, romelits qvelanair initsiativas akhshobs. Fakteobrivat gamodis rom bavs ar aks sakutari khelebi, is mokmedebs mteli tavisi ცხოვრება უნდა მოქმედებდეს თავისი მშობლის ხელებით. Da, ფაქტობრივად, ინიციატივა უპასუხისმგებლოა, არ არის აქტიური და მიყვება რაღაც, ასე ვთქვათ, გაკვალულ გზას და ვერ გადაუხოს. ეს უკეთესი უნდა თავენთიშვილი, ეს არის მათი არგუმენტი. Და სხვათაშორის ხშირ შემთხვევაში ის რაც მშობლისთვის არის სასურველი შვილი, არის პრობლემური ბავშვი ფსიქოლოგიური თვალსაზრისით. Mai am moclat roșeva, șeva jamut, este tot cuot, sau bari. Să cred totul arăți să se gîgăm o ciuvul cu ocazia. Am statistici smeri să tăși ușpoti. Și am îl dat să nu vedem. Cu ala care își mi-a dus să văd ce. Și am întrebat gîți hați romi că vei cuvânt cu lege de dar când vei băușii romi este dresi bade bă să cred totul și arăți că cele bătuca test de comare o băși vedreți cu atât îți lăsind bade bolii băușii. Beuri mi martule bătit sule bă vitare bă cu atât gîve sub probiție băușii arăți băușii să așlepși. Cirdeba bavșta sikutelianoba, igve mimdinerobs reforma saqila xsrulebis peroshi, romelis reabilitatsiaze aris mimartuli, bavšta saxlis ambave es zale ar aris umnishnalo ambave, tqa tu 2005 tsas iko 5000 bavši bavšta saxlebshi. Dges es ritsqo shemtsirebulia 250-amde da tsalis bolomde qola bavšta saxli daixureba da bavšobe dgesdqobet gadadian ojakhur garebashi, an biologiur ojakhabshi, an tsirezomis saojakho tipebshi mindobit agzrdashi da ase tqat ojakhur garebashi. Es tavistavat kargi machoa Ați rog, bevrim da bade bis registrația, dar le-am niște nouă progresii ca în horcel de tot ce le va vivara udutur, oala da bade buli bau și sa cartolo și da bade bis ați mati registrația ahteba. Scolam de li ganetele bis mhrei în documentul bau itsule bada, umgiu beste pe chartul obis, scolam de li chartul obis mai ciune beli. Sa cartolo și scoate și ores, dar le-am zis, arada ducate cu adevărat ducure, mi scolam de ganetele basta, mie cine e pahebi, vin meste bau și dat obe bis adgila, dar arada, e zararis asta, e zararis, holodat obe bis adgila.
ადგილი, არამედ ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს თვითონ ბავშვის განვითარებისათვის. თუმცა რასაკურველი აი ამ პროგრესთან ერთად, რომელიც განხორციელდა ამ ბოლო 10 წლის განმავლობაში, არ უნდა დაგვევეწყდეს ჩვენ, რომ თქვათ იგივე 25% ბავშვებისა ცხოვრობს იმ ოჯახებში, რომლებიც იმყოფებიან სიღარიბის ზღვარს მიღმა. Და ეს სიღარიბე, ეს სოციალური დაუცველობა, ეს ჯერ კიდევ არის პრობლემა და ალბათ სახელმწიფომ უნდა მოახდინოს უფრო მეტი ინვესტირება სოციალურ პროგრამებში, რათა სოციალური დახმარება მიმართული იყოს ამ ბავშვებზე, რამდენადაც პენსიები, რომელიც დღეს სიღარიბესთან ბრძოლის მთავარი, ასე ვთქვათ, საშუალება არის, ბავშვებზე ნაკლებად მოქმედებს და ბავშვთა სიღარიბეზე. ამიტომ მთავარი, მე მგონი, უნდა მიმართული იყოს დღეს სწორედ ის სიღარიბის დაძლევისაკენ. ძალიან დიდი მადლობა. Ბოლო დღეებში განათლების სამინისტროში განვითარებულმა მოვლენებმა განათლების სისტემაში არსებული მნიშვნელოვანი პრობლემები წარმოაჩინა. Რაზეც არ უნდა იყოს საუბარი, საბოლოო ჯამში ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი მაინც უშუალოდ განათლებას უკავშირდება. Матриცაში გამოსტების ეროვნული ცენტრის მოსწავლეთა საერთაშორისო შეფასებას. PISA-ს ყოფილი ეროვნული მენეჯერი ნათია მჟავანაძე. Დაგმოშიდობისთან ნათია, სიტყვა ყოფილი ძალიან ცუდა ჯერეს, მაგრამ სამაგიეროდ ჩვენ გვაძლევს საშუალებას უფრო ღიად მივიღოთ ინფორმაცია იმის შესახებ, თუ რა მდგომარეობაა სკოლებში განათლების მიხედვით. Მე მქონდა საშუალება გადამეხედა ხოთი ამ ანგარიშისათვის და სიმართლე გითხრათ, ძალიან წუხვა რომ მხოლოდ ამ ამბების შემდეგ დავინტერესდი რა ხდება საგანმანათლებლო სისტემაში, მაგრამ შედეგები შემაშფოთებელია რბილად რომ ვთქვათ. Ესეთ რა არის, არ მეტად თქვენ დაინტერესდით მოგვიანებით, ზოგადად თავიდანვე ამ კვლევების პრობლემა ის იყო, რომ არავინ არ ინტერესდებოდა ამით, განსაკუთრებით ისინი, ვისაც ეხებოდა ეს. Მინდა გითხრათ, რომ თავიდან როდესაც დაიწყო 2006 წელს, ეს იყო აბსოლუტურად გააზრებული გადაწყვეტილება, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება პოლიტიკურად არ იყო ძალიან მისაღები. შეგახსენეთ, რომ კახალომა ეს საერთოდ მაიამი მინოშვილის ინიციატივა იყო ეს ყველაფერი, რაზეც მაშინდელი მინისტრი დათანხმდა, თუმცა ეს არ იყო პოლიტიკურად მომხიბვლელი გადაწყვეტილება, იმიტომ რომ მაშინაც მოლოდინი იმის, რომ მოსწავლეები აჩვენებდნენ ძალიან კარგ შედეგებს, არ ყოფილა. თუმცა იქ მოდი, რომ გაიგოს მაყურებელმაც რაზეა საუბარი, მე და თქვენ წაგვაქვს საკითხული ანგარიში, მაგრამ დარწმუნებული ვარ, ჩვენ მაყურებლის დიდ ნაწილს არ აქვს. რა შედეგებს აჩვენებენ ჩვენი მოსწავლეები ეს საერთაშორისო კვლევებში? დაახლოებით რაზე გვაქვს საუბარი? ესე იგი, პირველი კვლევა, რომელშიც საქართველოს მონაწილეობა მიიღო, ეს არის პირლსი, ანუ მოსწავლეთა წიგნიერების კვლევა, რომელიც ტარდება მეოთხე კლასელი მოსწავლეებისთვის. აქ იყო საკმაოდ ცუდი შედეგი, იყო ბოლოდან მეოთხე ადგილზე გავედით. Სულ რამდენი ქვეყანაა? დაახლოებით 50-მდე. 50. შემდეგ იყო ტიმსი, რომელიც არის მოსწავლეთა მიღწევებს აფასებს მათემატიკასა და საბუნებისმეტყველო საგნებში, აქაც ეს მეოთხე და მერვე კლასში ტარდება. Da bolos, რასაც მოყვა ეს ერთი ამბავი დეკემბერში, ეს არის პიზა, რომელსაც ჩვენ შევარდით 2009 წელს, 2009 პლუსის ფარგლებში, რომელიც აფასებს 15 წლის მოზარდების ცოდნასა და უნარებს მათემატიკაში, საბუნებისმეტყველო საგნებში და წიგნიერებაში. თუმცა იმ ორი კვლევისგან განსხვავებით, ეს ბოლო უფრო არ არის მიბმული სასწავლო გეგმებზე და ცდილობს დაადგინოს, რამდენად ამზადებს სასწავლო ზოგადი განათლება ადამიანს სრულფასოვანი ზრდასრული ცხოვრებისათვის. მომავალი ცხოვრებისთვის. Да. Да, რა მივიღეთ, მოდი, 15 წლის ბავშვებზე ვისაუბროთ, მე თვითონ თქვა მეოთხე კლასელი პატარები არიან და კიდე რაღაცის გამოსწორება შესაძლებელია. პიზაში 2009 წლის კვლევაში მონაწილეობდა, ჯამში ეს იყო ორად გაყოფილი კვლევა, მაგრამ ნუ ჯამში მონაწილეობდა 74 ქვეყანა. აქიდან ესე იგი წიგნიერებაში საქართველო გავიდა 77 ადგილზე, მათემატიკაში 62-ზე და 79-ზე საბუნებისმეტყველო საგნებში. Ну, ბოლო ათეულში ვართ ყველა მხრივ. რეფორმები. ესეთ როგორ არის, ზოგადად ესეთ ნეგატიურ ერთი შეხედვით ძალიან კატასტროფულ შედეგებს შეიძლება ორნაირად მოვექცეთ. არის ჭკვიანი ადამიანების მიდგომა და არის ნაკლებ ჭკვიანი ადამიანების მიდგომა. ჭკვიანი ადამიანები ამ ყველაფერს იყენებენ იმისთვის, რომ დაგეგმონ ისე განახორციელონ რეფორმები და განევითარონ, გაითვალისწინონ ეს ეროვნულ სტრატეგიაში და ასე შემდეგ. Არის ნაკლებ ჭკვიანი ადამიანების მიდგომა, რომლებიც ცდილობენ ეს ყველაფერი დამალონ.
ჩვენ როგორც მოვიქეცით? ჩვენ როგორ მოვიქეცით? თქვენი თქვი ჩვენ როგორ მოვიქეცით? აი ჩვენ როგორ მოვიქეცით? ჩვენ გქონდა ძალიან რთული ამბოლ დღეებში ძალიან ბევრს ლაპარაკობთ იმაზე როგორი რთული ცხოვრება გქონდა ბოლო პერიოდში გამოცდების ეროვნულ ცენტრში. ეს შეეხო კვლევებსაც, თუმცა ეს არ გახმაურებულა აბსოლუტურად გააზრებულად, იმიტომ რომ ჩვენ ვეცადეთ მაქსიმალურად იქ შიგნით ვემუშავა და დაგვერწმუნებინა ადამიანები, იმიტომ რომ ესეც მითხარ დაპირისპირებაზე ძალიან რთულია, აქ ძალიან ბევრი მომენტი ერთვება და ძალიან რთულია მე გადაარწმუნო ეს ადამიანები. Და ჩვენ მაიამი მინაშვილი ძალიან გავთრებით ისავდა ამ ყველაფერს, იმიტომ რომ იქ დარწმუნებულია და ჩვენი გუნდი მთლიანად რამდენად მნიშვნელოვანია ეს ყველაფერი ქვეყნისთვის. Თუმცა მე ამაზე იყო საუბარი, რომ კუთხოვეს არ გამჟღავნებულიყო პიზა 2009. ნათია, ცოტა ეხა პისა სიტყვები, ეს რაღაც თული სიტყვებია. Бонт პირდაპირ თქვა თქვენ როგორც ერთ ჩვეულებრივი ინდივიდი ადამიანი, ადამიანი რომელიც მუშაობს განათლების სისტემაში, ეთყობათ ჩვენ ბავშვებს, რომ ისინი სიტყვა ჩამორჩენილი შეიძლება ზედმეტია, მაგრამ ეს მონაცემები რაღაც ისე ამბობს. ანუ ჩვენი განათლების სისტემა არ იძლევა ცოდნას, ამის თქმა შეიძლება ყველა ამ ტესტის, ამ კვლევის მიხედვით. არა საკმარის ცოდნას იძლევა, სხვებზე უარეს ცოდნა, როგორი ფორმულირება შეიძლება გაკეთდეს? Ამ კვლევის მიხედვით შეიძლება ითქვას, რომ ჩვენს მოსწავლეებს და ჩვენს საგანმანათლებლო სისტემას აქვს პრობლემები. Რომელთა შველა შეიძლება, იმიტომ რომ მე როგორც ვთქვი, ძალიან ბევრი ხრით შეიძლება ამ ყველაფრის გამოყენება. Გარდა იმისა, რომ ეს გვაჩვენებს, თქვა, სადვართ, ჩვენ შესაძლებლობა გვექნება, გვაქვს, როგორც მოგეხსენებათ, ეს კვლევები არის ციკლური ხასიათის. მეორდება რამდენიმე წელიწადში ერთხელ. Და საშუალებას იძლევა დავინახოთ ტენდენციები. Და შესაბამისად, უფრო მეტად დავეხმაროთ იმ მიმართულებებს, სადაც ჩამორჩენა გვაქვს. ეგ არის და ეგ. Ერთი კითხვა მაქვს. აი, იცით რა არის? მე მესმის, თქო, ეს არგუმენტი აქ იყვნენ თქვენი კოლეგები, რომლებიც წამოვიდნენ სამსახურიდან და მათაც მოიყვანეს არგუმენტად, რომ თქო, არ დაუპირისპირდნენ, თქო, მინისტრს თავის დროზე რაღაც თემასთან დაკავშირებით. იქიდან გამომდინარე, რომ მათ ჩათვალეს, რომ მათი იმ დროს სამსახურიდან წამოსვლა ბევრად უფრო მეც გააფუჭებდა, ვიდრე მათი იქ დარჩენა, თუნდაც ამ რაღაცის დაფარვის ხარჯზე. აქაც ახლა იგივე შემთხვევაა, ხო? ეს არის დეკემბრის მონაცემები. ამის შემდეგ რამდენადაც მოხდები დიმიტრი შაშკინმა საერთოდ უარი თქვა ამ პიზაში მონაწილეობაზე, მან განაცხადა, რომ ძალიან საინტერესოა, რომ ის თვლის, რომ პიზა არის არასამთავრობო ორგანიზაცია და ეს კვლევა რაღაც საერთაშორისო. იქ რამდენიმე რამე. კი ბატონო, დავანებოთ ამას თავი. თქვენც იგივეს ამბობთ ახლა, თქვენ ჩათვალეთ, რომ არ ღირდა ამის გამწვავება. რეალურად კი რა გამოვიდა? მაინც უმუშევარი ხართ თქვენც, ის თქვენი კოლეგებიც, ხო? და ეს ისევ ისე დარჩა. ხო არ ჯობდა რომ თავის დროზე გეთქვათ, რომ აი ხალხო ესეთი ამბავი გჭირს. რაღაც არ მიდის კარგად ამ განათლების სისტემაში, პრობლემებია. კი ვსაუბრობთ რეფორმებზე, მაგრამ რეფორმები მე შეიძლება ვწდები, მაგრამ განათლების რეფორმები საბოლოო ჯამში იმაზე არ არის მიმართული, რომ კორუფცია აღმოიფხვროს განათლების სისტემიდან. ეს ერთი ნაწილია მხოლოდ. ხო განათლების სისტემის რეფორმირების მთავარი მიზანი არის, რომ ბავშვებმა მეტი ისწავლონ და უკეთ ისწავლონ. თუ კი ეს არ ხდება, რა მნიშვნელობა აქვს მე გამოსწებს ესენი ხთამს იხდიან თუ არ იხდიან? თუ კი არაფერი არ იცი, რა ხთამი უნდა გადაიხადო? ან თუ იცი, რა ხთამი უნდა გადაიხადო? გავგება სიტუაციაში შევედით. ეხლა შევედით, ეხლა სადა ვართ? ისა არა გვაქვს, თქვენი აღარა ხართ, აღარავინ ამაზე ხმას აღარ ამოიღებს, რეფორმები გრძელდება, ტელევიზორში ამას ვისმენთ და ნუ ბავშვებმა არაფერი არ იციან, როგორც აღმოჩნდა. იცით როგორ არის? მიუხედავად იმისა, რომ მინისტრმა უარი თქვა, ჩვენ 2012 წლის ანუ მეორე კვლევა ფაქტობრივად მზად ჰქონდა, ჩატარებული იყო საცდელი კვლევა და ვემზადებოდით ერთ თვეში უნდა დაწყებულიყო ძირითადი კვლევა. ეს არამარტო თქვა ადამიანების შრომასთან იყო დაკავშირებული, არამედ დაკავშირებული იყო ფინანსებთანაც, რა თქმა უნდა. თუმცა ჩვენ 2009 წლის ანგარიშზე ვმუშაობდით ამავდროულად. ეს გარდა იმისა, რომ ქვეყნება საერთაშორისო ანგარიში, რომელსაც თქვენ გაეცანით, ქვეყნება ეროვნული ანგარიში, სადაც ჩანს რეკომენდაციებიც. ხდება ქვეყნის შიგნით მდგომარეობის გაანალიზება და გამოცდების ეროვნულ ცენტრში ჩამოყალიბდა რაღაცნაირი ტრადიცია ამ ანგარიშების მომზადების დროს. ჩვენ ვცდილობთ მაქსიმალურად დავეხმაროთ მასწავლებლებს, ვცდილობდით ყოველ შემთხვევაში. იყო რეკომენდაციების ნაწილი, გარდა ამისა, იმ თქვა წიგნიერების კვლევა რომ ვახსენეთ, იქ როცა მიუხვდით რომ ძალიან ცუდი სიტუაცია არის, მე ჩვენივე ინიციატივით გამოცდების ეროვნული ცენტრის გამოცემა არსებობს ესეთი ქრესტომათია მასწავლებლებისთვის, როგორ ვასწავლოთ კითხვა. ანუ
მუშაობდით ამაზე მუდმივად და ასევე იმედი გქონდა რომ როდესაც 2009 პლუსის შედეგებზე გავაგრძელებდით მუშაობას ესე შიგნითვე ოდესღაც რამდენიმე წელიწადში თქვენ მოგეხსენებათ რომ რაღაცა ცვლილებები ხდება ხოლმე ხშირად ეს გახდებოდა საჯარო და მკვლევრებს შეეძლებოდათ გამოეყენებინათ ეს ინფორმაცია და ეს არ იქნებოდა დაკარგული ანუ თლად უაზრო ეს გაჩუმება არ იყო იმიტომ რომ ჩვენ მეპირადად მუშაობდი 2009 წლის ანგარიშზე, რომელიც იქნებოდა ოფიციალური დოკუმენტი, ჩვენ ამას მივცემდით, ვთქვათ, ვაჩვენებდით სამინისტროს და შემდეგ როდესაც ვთქვათ იქნებოდა კეთილი ნება, ოდესმე დიდი იმედი ჰქონდა, რომ ეს გახდებოდა საჯარო. საჯარო. კარგი, ერთი კითხვა მაქვს ნათია. Ეხლა რა პერსპექტივაა ყველაფერმა მაქვს და რა პერსპექტივა აქვს პირველ რიგში ბავშვებს? რამდენად რეალურია რომ ეს მდგომარეობა გამოსწორდეს? ის რაც ამ ანგარიში ამოყვანილი შეიძლება ეს არ არის კატასტროფული მდგომარეობა როგორც თქვენ ვზაინთ. ყველაფერი გამოსწორებადია. თავისთავად ხდება მეტყვის ეხა ციგნიერების დონის ამაღლება. შეიძლება რაღაცნაირად შეიძლება გაიზარდოს თქვა ბუნების მეტყველების გაკვეთილების საათები და ამით გამოსწორდეს მდგომარეობა. ანუ რაღაცა გზები ამისთვის არსებობს, მაგრამ რამდენად რეალურად გეჩვენებათ იმ პირობებში, რა პირობებშიც ეხლა თქვა განათლების სამინისტრო. გულწრფელად გითხარი, იქ აღარ მუშაობ და აღარ ამინდა. ძალიან გულწრფელად რომ თქვა, მე მგონია რომ ასეთი მართლობის პირობებში ეს არ არის შესაძლებელი საერთოდ, იმიტომ რომ ადამიანები, რომლებიც თვალს ვერ უსწორებენ შედეგებს, ადამიანები, რომლებიც იტყუებიან, მოდით ესე ვთქვათ, 2 დეკემბერში გამოქვეყნდა კვლევის შედეგები, ზუსტად დეკემბერში უარი თქვა მინისტრმა საერთაშორისო შეფასებაზე, თქვა რომ გადავდივართ ეროვნულ შეფასებაზე და აღმოჩნდა რომ იქ საუკეთესო შედეგები გვაქვს. ანუ ჩემთვის ეს იყო ტყუილი, იმიტომ რომ მე არ ვიცი მეთოდოლოგია, მე არ ვიცი არანაირი მონაცემები გარდა იმისა, რომ 75%-მა მიიღო საუკეთესო შეფასება და მე ვიცი ერთი რამ. მოსწავლეებმა, რომლებმაც პირველ კლასელებმა, რომლებმაც სექტემბერში ან ოქტომბერში დაიწყეს ამ ასოების ცნობა, დეკემბერში პასუხეს კითხვაში, წაიკითხეს კითხვები, გაიაზრეს და გასცეს გააზრებული პასუხი. ეს ჩემთვის არის ნონსენსი. თქვენ ფიქრობთ, რომ ეს გაყალბდა და ნუ პრინციპში შეესაბამება. ხო, ამის ძალიან სერიოზული ალბათობა არსებობს. გარდა ამისა, ზოგადად როცა ეროვნულ შეფასებებზე ვლაპარაკობთ, ეს არის მეთოდი შეაფასო შენი შიდა პოლიტიკა. მაგრამ როდესაც და თუ თქვა ამას გამოიყენებ იმის ინდიკატორად, რამდენი წარმატებულია შენი მოსწავლეები, შენ ვარდები გლობალური კონტექსტიდან. ანუ შენ არ იცი იგივე მეთოდით, იგივე თქვა ინსტრუმენტები არ იცი ვის ედრები ელემენტარულად ასე. ამიტომ არის მნიშვნელოვანი, ანუ ეს ორი ურთიერთშემავსებელი რამ არის, მაგრამ ურთიერთ გამომრიცხავი არანაირად არა. ძალიან დიდი მადლობა ნათია, ძალიან პესიმისტურ ნოტაზე უნდა დავამთავროთ დღევანდელი გადაცემა. ტრადიციულად შეგახსენებთ, რომ ნებისმიერი მოსაზრება და იდეა შეგიძლიათ მოყვაძლოთ ელექტრონულ ფოსტაზე, რომლის მისამართსაც ამ წუთებში ეკრანზე ხედავთ. შევხვდებით ერთმანეთს უკვე ორშაბათს, ზუსტად 10-ზე, 19-ზე მატრიცაში. ნახვამდის.